ერთად მოვამზადოთ ყველაზე ჰაეროვანი და მარტივი დესერტი კრემ-ბრულე. გვჭირდება სულ რამდენიმე ინგრედიენტი. ორი ცალის მოსამზადებლად გვჭირდება სამი ცალი კვერცხი და 80 გრამი შაქარი, ასევე 300 მილილიტრი ნაღები და ვანილი. ნაღებს ვამატებთ ვანილს და ავადუღებთ. შემდეგ შევაგრილებთ 5 წუთი, სანამ შეგრილდება, კვერცხს და შაქარს გავაერთიანებთ და ეტაპობრივად ვურევთ ცხელ ნაღებს. გადავწუროთ, რომ ზედმეტი ქაფი არ გაყვეს და საცხობ ფორმას ვასხამთ ადუღებულ წყალს ნახევრამდე, რომ მივიღოთ ისეთი კონსისტენცია, რომელიც სჭირდება კრემ-ბრულეს. ასე უნდა თანთალებდეს. ცხვება 160 გრადუსზე 35 წუთი და შემდეგ ვინახავთ მაცივარში მინიმუმ 2 საათი. მაცივრიდან გამოღების შემდეგ მოვაყრით თავზე ერთი სუფრის კოვზ შაქარს და მოვახდენთ მის კარამელიზაციას. თუ არ გაქვთ მსგავსი ხელსაწყო, შეგიძლიათ ცხელი კოვზით მოახდინოთ მისი კარამელიზაცია, ან მოადუღოთ სიროფი და მოასხათ თავზე. გემრიელად მიირთვით და ჩემი ინსტაგრამის გამოწერა არ დაგავიწყდეთ..